მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებოს. Მე გახლავართ ციცი გურიელი და თქვენ უყურებთ საავტორო გადაცემას სათნოების საათი. მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი ძვირფასი სტუმარი ბატონი ბაღათერ არაბული. უღრმესი მადლობა ბატონო ბაღათერ სტუდიაში მობრძანებისთვის. მე მინდა ძალიან დიდი სიამოვნებით გავაცნო ბატონი ბაღათერი საზოგადოებას, თუმცა მე მგონი გაცნობა არ ჭირდება, იმიტომ რომ ძალიან კარგად იცნობს ქართული საზოგადოება ბატონ ბაღათერს. ეს ადამიანი გახლავთ ღირსების ორდენის კავალერი, გახლავთ საქართველოს ღირსეული მოქალაქე, გახლავთ გალაქტიონ ტაბიძის პრემიის ლაურეატი. და ძალიან საყვარელი ილია ჭავჭავაძის პრემია. გილოცავთ, ახლახანს მიიღო ილია ჭავჭავაძის პრემია. აი ადამიანებს ძალიან კარგად ახსოვთ, უკვე დიდ ადამიანებს, ჟურნალი ცისკარი, მცხოვანი ცისკარი, რომლის ფურცლებზეც არაერთმა კლასიკოსმა, ქართველმა კლასიკოსმა აიდგა ფეხი. წლების მანძილზე გახლდათ ბატონი ბაღათერი ჯერ ჟურნალ ცისკრის დამატება ნობათის რედაქტორი და შემდგომ უკვე თავად ჟურნალ ცისკრის რედაქტორი. პოეზიის განყოფილების გამგეც. ბატონო ბაღათერ, ვიდრე გადავიდოდეთ გადაცემის ძირითად ნაწილზე, მე მინდა, დღეს არის ძალიან მადლიანი დღე, მოწამეთობა დავით და კონსტანტინე მხეიძეების ძმების ხსენების დღეა, მართლმადიდებლური ეკლესია მოიხსენიებს ამ წმინდანებს და აქვე მინდა მე ჩემს ძვირფას სტუმართან ერთად სრულად საქართველოს მიუსამძიმრო და გამოვხატო ჩვენი გულის ტკივილი ბათუმში მომხდარი დიდი ტრაგედიის გამო. ბატონო ბაღათერ, აი როგორ ვიცით ხოლმე ქართველებმა, როცა რაღაცა ძალიან გაგვიჭირდება, როცა რაღაცა საშინელება გვემართება, აი მაშინ გამოჩნდება, რომ თურმე როგორ გვიყვარს ერთმანეთი, თურმე როგორი სათნოები ვართ, თურმე როგორ ვიცით ერთმანეთის გვერდით დადგომა და ასე შემდეგ. აი როგორ ფიქრობთ თქვენ ბატონო ბაღათერ, ახლა რახან ჩემი გადაცემის ჩარჩო გახლავთ ასეთი სათნოების საათი, მე მაინც მინდა ჯერ ამით დავიწყოთ. სიყვარულია ის გრძნობა, რომელიც მართლა გადაარჩენს სამყაროს თქვენი აზრით? პირველ რიგში გავუტანოთ ციცი, მინდა მოგილოცოთ სტუდიის გახსნა. იმედი მაქვს, რომ აი ამ სტუდიიდან არაერთი წერალი წარმოჩნდება საქართველოში, რაც დღესდღეობით სხვა ტელევიზიებში არ ხდებოდა. მინდა ქართულ ნამ ტელევიზიას, თქვენ ტელევიზიას დიდი მადლობა მოახსენო მწერლების სახელით, მწერალთა კავშირის სახელით და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ყოველდღე უნდა იყოს სწორედ სიყვარულის დღე, რადგანაც ჩვენ როდესაც სიყვარული დავკარგეთ, მაშინ დავკარგეთ ქვეყნის მართვის ნიჭიც, რადგანაც ყველაფერს თუ საფუძვლად არუდევს სიყვარული, სათნოება, მობიერება, მიმტევებლობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ქვეყანა ვერ აშენდება. და მე ფიქრობ, რომ ჩვენ დიდი განსაცდელების ჟამს, რაღაც წუთიერა თუ რაღაც ერთი დღე თუ ორი დღით ეს გრძნობები ისე გვიბრუნდება, მაგრამ როგორ ჩანს, მე ამას თუ ყარაულა თუ დარაჯა და არ დაუდგა ხელისუფლება საზოგადოებას მთლიანობაში, ისე გვეკარგება. ხელიდან გვეკარგება ყველაფერი ეს და მე ხდება გაუცხოება, ჩვენ ურთიერთ გაუცხოებაც, ქვეყნის მიმართ გაუცხოება, ისტორიის მიმართ გაუცხოება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ვიტყოდი, რომ სიყვარულის ძალით მოვიდა დღემდე საქართველო, იგივე რუსთაველის ვეფხვის თხოვოსანი, რომელიც სწორედ სიყვარულს ღაღადებს და სიყვარულის კონსტიტუცია ფაქტობრივად ჩვენი კონსტიტუცია არის, ძირითად ჰიმნია ფაქტობრივად. აი ამ სიყვარულის და მაგალითებზე იზრდებოდა, სწორ ვეფხვის თხოვოსნის გმირებს მაგალითებზე იზრდებოდა მთელი თაობები და დღეს ეს ხაზი, ეს მიმართულება ლიტერატურაში, ისტორიაში, იდეოლოგიაში, ქვეყნის პოლიტიკაში ფაქტობრივად მოშლილია, დაკარგული არის. სწორედ პოლიტიკაც სწორედ ამ ხაზით უნდა ავითარებდეს თავის შესაძლებლობებს, თავის იდეოლოგიას. როდესაც იდეოლოგია სიყვარულზე არ არის დამყარებული, ქვეყნის იდეოლოგია
идеология, мати ქვეყანა ამ შემთხვევაში პრობლემები ექნება. და მე ანუ ყველა მიმართულებაში, პოლიტიკის ყველა მიმართულებაში, ნებისმიერ მიმართულებაში პირველ რიგში უნდა ჩანდეს სიყვარული. რა თქმა უნდა, აი სიყვარული, ტკივილიანი სიყვარული გამოჩნდა სწორედ ბათუმში, რაც მოხდა ზე ტრაგედიები და მიუსამძიმრო იქ მოსახლეობა ზე მთელი საქართველოს, არა ბათუმის და არა აჭარის ზე მთლიანი ერთიანი საქართველოს ტკივილი იყო და იქ დადგა ხალხი 2-3 დღე არის უკვე იქ და სამთლებს ამთებენ და ასე ეფერებენ გარდაცვლილ და სულებს. ჩვენ ეს დამოკიდებულება უნდა გავაგრძელოთ არამარტო გარდაცვლილების, არამედ სოციალურ მიმართაც. ყველას ჭირდება მოფერება დღეს და დიდი მადლობა იმისთვის, რომ თქვენ ამ მიმართულებით ამ შესანიშნო გადაცემას აკეთებთ და დიდი მადლობა. გამოდონ ცისი თქვენ. ჯერ მწარალიხართ თქვენ თვითონ და ვიცი რა გეშინოთ, არაფერი და მოხდა. ორმაისი მადლობა. ეს გააკეთებთ. ძალიან მე უხერხულება ხოლმე და მე ხამუშება ეს სიტყვა მწერალი, იმიტომ რომ ძალიან ცისკრელი ხარ თქვენ და იმიტომ ნობათელი და მე ცისკრელი. დიახ, დიახ და მე ძალიან ხშირად სიამაყით აღნიშნავ რომ ცისკაში დაუბერდით, თქო და ცისკრის შვილობილს მეძახდნენ, თქო და ეს მართლა ასე იყო. ბატონო ბაღათერ, ესე იგი გუშინ იყო სვეტიცხოვლობა. ესე იგი ქრისტეს უფლის კვართის ხსენების დღე იყო. ასევე იყო მირიანის და მირიან მეფის და ნანა დედოფლის ხსენების დღე იყო და მე მინდა რომ აი ამ მადლიანი დღის მადლი შეეწიოს სრულიად საქართველოს და თითოეულ ქართველს. ბატონო ბაღათერ, თქვენი წიგნები, რომლებიც ძალიან ბევრმა კარგად იცის თქვენი ლექსები, თქვენი შემოქმედება, მე მგონი ეს უკვე მე-14 წიგნია, რომელთაც მოგძანდით, ხო? ეს არის საწუთროს გზებზე. აი ასეთია ბაღათერ არაბულის მე-14 წიგნი გახლავთ. ესე სასიგნალო ეგზემპლარია. სასიგნალო ეგზემპლარია და კულტურის სამინისტროს, სპორტის და კულტურის სამინისტროს კულტურის, სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერით გამოვიდა ეს წიგნი და დიდი მადლობა კულტურის სამინისტროს ამ მხარდაჭერისთვის. სხვათა შორის შესანიშნავი პროექტია. აქ აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ ეს პროექტი ძალიან ესეთი ხელშემწყობი პროექტია იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც არ შეუძლიათ საკუთარი ხარჯებით მოგეხსენებათ, ახლა რა როგორი დუხჭირი ეკონომიკური მდგომარეობა გვაქვს სრულიად ზოგადად სახელმწიფოში და ყოველას არ შეუძლია წიგნის გამოცემა და ეს პროექტი ზუსტად აი ასეთი ადამიანებისთვის არის ზუსტად სულზე მისწრება და მადლობა ამისთვის ამ კულტურის სამინისტროს. ესე იგი აი ამ მინისტრამდე, ესე იგი თია ძუგენის მოსვლამდე იყო ეს პროექტი, მაგრამ ისე კეთდებოდა და ეს კონკურსებიც რომ საერთოდ ჩვენ ვერ ვიგებდით. ახლა ქალბატონ თია ძუგენ ეს გახსნა ყველაფერი, ია გახადა და ყველა კონკურსი ტარდება ღიად, თუნდაც გამოდის მინისტრი და აცხადებს რომ წიგნებზე აცხადება კონკურსი, ახალგაზრდობის თემაზე, ისტორიაზე სხვადასხვა ძეგლების დაცვაზე და ასე შემდეგ. და ეს არის ერთგვარად იმის ნიშანი, რომ ესე გაიხსნა თიანდეს კონკურსების მიმდინარეობის პროცესი და ეს არის მისასალმებელი, რადგანაც ყველამ უნდა იცოდეს სადრა ტარდება, როგორ ტარდება და ყველა შეუძლია მიიღოს მონაწილეობა. ასე გამოიმარჯვა ჩემაწიმას კონკურსში და ამისათვის დიდი მადლობა კულტურის სამინისტროს. გაიხარეთ. ბატონო ბაღათერ, აი ჩვენ წეღან ვახსენეთ სახელმწიფო, ვახსენეთ ხელისუფლებაში როგორ უნდა იყოს აი ეს სიყვარული ყველაფერში გამოხატული. თქვენი აზრით, სამშობლოს სიყვარული, აი თვითონ აი ესე განზოგადებულად რომ ავიღოთ სამშობლოს სიყვარული, არის თუ არა სათნოება თავად? სათნოება სამშობლოს სიყვარული. რა თქმა უნდა, სათნოება არის ყველაფერი, სიყვარული თავის დაბაცხადა და სამშობლოს სიყვარული თავდადება, მიტევება, მობიერება, ყველაფერი, ყველაფერი და სამშობლოს სიყვარული სწორედ სათნოებიდან მოდის იმ ამაღლებული, რომელიც განტერთული არის ყველაფერსაგან, სულხასაბარო ამბობს, რომ ესე იგი ყოველგვარ ზედმეტობისგან განთავისუფლებული ადამიანის ცხოვრების ნიშანი არის სათნოება. ესე იგი, როდესაც შენ იმ ყველა იმ ბოროტებისაგან და იმ ზედმეტი რაღაც ვნებებისაგან დაიცლები და მხოლოდ ამ მართულებ და ღმერთთან უფალთან კავშირით ცხოვრო ამ სამყაროში, თავის დავაცხადე რომ ეს სათნოება არის, თვითონ უფალი იყო სათნოების ერთ-ერთი დამფუძნებელი და წარმომადგენელი, ხო ასეა? დიახ, უფალი იყო თავად სიყვარული. თვითონ სიყვარული იყო და მიმტევებლობით, მიტევებით, შენდობით, ამის თანადგომით და ასე შემდეგ. ის მაგალითს აძლევდა და ჩვენადგანაც მისი
წარმოადგენენ მისი ყველაზე მავალი ხალხი ვარ და უფლის ნები ცხოვრობთ ამ სამყაროში, არის სწორედ ამ უფლის ცხოვრების ნიშნები და თვისებები ჩვენში მეტნაკლებ უნდა ვეძებოთ. აღმოაჩინოთ და დავუახლოვდებით ამ ვითხმებს, დავუახლოვდით უფალს და სამშობლოს გადარჩენაც იქნება და ჩვენი გადარჩენაც. ბატონო ბაღათე, რა ახლა ჩვენ სამშობლოზე ვსაუბრობთ. თქვენ ბრძანდებით ხევსურეთიდან. ძალიან ტკივნეული თემაა, როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ სოფლები დაცლილია, რომ უპატრონობისგან ეს სახლები, მიტოვებული სახლები ჩაქცეულები არიან და აი რო უყურებ აი ამ კადრებს, მგონია რომ ესეთი შეგრძნება მაქვს, რომ აი ეს სახლები სულიერი არსებებივით გარდაცვლილები არიან, უპატრონო უჭირისა უჭირისუფლო ადამიანებივით დგანან. აი თქვენი სამშობლო, თქვენი აი ის დედულ მამული ხევსურეთში, რა ხდება, რა სიტუაციაა თქვენთან? მე ვფიქრობ, რომ დღეს საქართველოს არაერთი პრობლემა აქვს, ძალიან დიდი პრობლემა და ერთ-ერთი პრობლემა არის აქეს დემოგრაფიული პრობლემა და ჩვენი მოსახლეობის რაიმა სოფლებიდან და განაპირა რეგიონებიდან თქვათ აყრა და ესე მთლიანად დაცლილია ფაქტობრივად საქართველოს, არა მარტო ხევსურეთი, საქართველოს ვერცეთ მთიან ადგილს კი არა, უბრალოდ ბარისოფლებიც კი სახლები კარ გამოკეტილი არის და მიტოვებული არის. ეს არის ძალიან დიდი ტრაგედია და დიდი უბედურება საქართველოსში და ვიდე არ შეიქმნება ის პოლიტიკა, რომელიც ამ მოსახლეობას იგივე მიაბრუნებს იგივე ხევსურეთისკენ, სვანეთისკენ, რაჭისკენ, თუშეთისკენ, მთიულეთისკენ, ყაზბეგისკენ და ასე შემდეგ. მანამდე საქართველოს ძალიან გაუჩნდა ცხოვრება, არ შეიძლება რომ მთელი მოსახლეობის 80% იყოს თბილისში თამოყრილი. პირობები უნდა შეუქმნათ ჩვენ მოსახლეობას, რომ მიბრუნდნენ თავის მამაპაპურ ადგილებში. დღეს სოფლების მაგივრად სასაფლოები არის, მეტი არაფერი აღარ არის. ჩვენ დღეს სასაფლოები ხვდებ სოფლების მაგივრად და ჩვენი სასაფლოები ჩვენი სამშობლოა, თავისთავად ხადია, ჩვენი ტკივილი არის და ჩვენ მგმული ვართ იმ სასაფლოებზე, იმ წარსულთან, იმ ტკივილთან, იმ ისტორიასთან ყველაფერი და ეს არის ჩვენი სიძლიერის ნიშანია. თუ ეს ხაზები, ეს ყველაფერი დავაპარეთ, მე ვფიქრობ საქართველოს გაუჭირდება. პატრიარქმა სხვაშორის რამდენიმე წლის წინ დააყენა საკითხი თხოვლო და სახელმწიფოსგან 5 მილიონი ლარის გამოყოფას. 5 მილიონი ლარით მე ჩემი წერილები დაებრძა საავადმყოფოს სხვადასხვა გაზეთებში და მეც იგივე ვაგრძელებდი ამ თემას და 5 მილიონს თხოვდებით, რომ 10 სოფელი შეგვიძლია აღგვედგინა და თვითონ სოფელში შეიძლება ყოფილიყო 5-5 ოჯახი, ხევსურეთში და მთაში საერთოდ პატარა სოფლები არის ძირითადად, ხო? 5-5 ოჯახი ახალგაზრდები ძირითადად, მათთვის უნდა ეშენებინა სახელმწიფოს ამ 5 მილიონ ლარში შედიოდა. 5-5 სახლი ეშენებინა, საქონელი ეყიდა მათთვის 200 ლარიანი სტიპენდია და სტიპენდია თუ რაღაც დახმარება დენიშნა მათთვის. და ისინი იქ ამ ინტერესის გამო დაბრუნდებოდა. მე ხალხი ახალგაზრდების რაღაც და პლუს ამას ბატონო ბაღათე, რა აუცილებელია კომუნიკაციები, შუქი, გაზი, გზა აუცილებლად, წყალი, რომ აი ეს ელემენტალური, რომ ადამიანებს მას შეიძლება ამის გარდა საჭირო არის ციც ვიფასო, საჭიროა ის პატარა მცირე საწარმოები უნდა გაიხსნას აუცილებლად. ეს არის ხელსაქმეები, ეს არის მესაქონლეობის პროდუქტების გადამუშავება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერთადერთი ხევსურეთში სპეკულიანტები და ადგილზე ყიდულობენ კაპიკებად, რა ქვია, ხორცს, ყველს, ერბოს და ჩამოაქვს თბილისში და ფასადებენ და მოსახლეობა საშუალება არ აქვს, რომ ეს ჩამოიტანოს და თვითონ ჩააბაროს. ამას უნდა რაღაც ორგანიზება უნდა იქნა, შეიქმნას რაღაც ცენტრი, მცირე საწარმოების შექმნა, მე უნდა შექმნა ცენტრი, ჩამბარებელი, ჩაბარების ცენტრი, სადაც მიიტანს ის გლეხი, იქიდან შატილელი იქნება თუ არდოტელი თუ ბარისახველი, მიიტანს ამ თავის საქონელს, ხორცს, ჩაბარებს და პრობლემა არ იქნება მას და დამთავრდება ამით. და დღეს ხელისუფლება მიიღო მთის გადარჩენის კანონი, არის მთის კანონი და არქვეს ამას, ეს კანონი მუშაობს იგივე იტალიაში, საფრანგეთში, მთიანი ქვეყნებისა შვეიცარიაშიც. მაგრამ იქ როგორ არის, იქ არის საწარმოები ამას მიიღეს, მარტო კანონი კი არ შექმნეთ, აქ ჩვენთან კანონი დარჩა ქაღალდზე. ჩვენი კანონი ქაღალდის კანონი, იმიტომ რომ ახლა პენსიაზე ახლა 20 ლარსო დაუმატებია, 20%-ო დაუმატებია, არაფერს არ ნიშნავს აბსოლუტურად 20 ლარისთვის. რა ქვია, კაცი მთაში არ დაბრუნდება. იქ დაახლოებით 50% მესაზღვრის როლს თამაშობს უცხოეთში, იგივე საფრანგეთში, იგივე იტალიაში, მესაზღვრის სტატუსი აქვს იქ მაცხოვრებელ ადამიანებს და მათ ყველანაირ საშუალება აქვს, ყველანაირი პრივილეგია აქვს. იგი უნდა გაკეთდეს საქართველოში. მთელი მიმართულება უნდა იყოს ქართული პოლიტიკის საზოგადო სახელმწიფოსი, რომელსაც მთები ამ მიმართულებით გადარჩეს. თუ არა
მაგე ფიჭში იმაში ფიჭნი არის შატილის თავზე 7 კილომეტრის თავზე რუსები გადმოვიდნენ იქ დაიგავეს სადღე ჩვენ ვერ გავყოლეთ იქით ვერს გავყოლეთ ხო ასე მოხდება იქ სხვა ადგილებში თუ ჩვენ ამას დროზე არ მეხვედრით ამიტომ აქ სახელმწიფო უნდა ჩაერიოს აუცილებლად ძალიან სამწუხარო ფაქტებია ბატონო ბაღათერეს რომ იმიტომ რომ ამაში ყველაფერში უნდა იყოს თქვენ გეთანხმებით აბსოლუტურად სახელმწიფოს პრიორიტეტია ეს და სახელმწიფო პირველ რიგში ამას ვერ გადაწყვეტს ვერც ერთი პიროვნება ხო და დამოუკიდებლად ეს არის სახელმწიფოს საქმე და სახელმწიფო უნდა იყოს იმ დონეზე და იმ მოწოდებაზე რომ აი ეს საზღვრები იყოს მიღებული ბატონო ბაღათერ მე მინდა ჩვენს ტელემაყურებელს წავკითხოთ თქვენი ლექსი მე მგონი გაქვთ მაწმაოზე ხო მაწმაოზეც არ ხესურეცემა გაიცხოვრა ტრაგედიაზე რაც მოხდა ესე ამაზე წავიკითხო თუ მომცემ საშუალებას შემიდევს ეს ახალი გამოსული წიგნია და ამიტომ ესე სად რომელ გვერდზე მაქვს კარგად არ ვიცი მაგრამ მივაგნები მე დიმაქვს აგერ აქ სადაც უნდა იყოს ელეგია ქვია ამ ლექსს დია აღარც მაწმაო შენ სულ აღარც მაწმაო აღარც დათვისი აქ სოფლების სახელებით არის და ეს ამაზე აღარც მაწმაო აღარც დათვისი აღარც ბისო და აღარც ხახმატი მე კი მეკონა ახალუხლებით გახალისებულ ფეხონს ნახავდი აღარც აჭეხა აღარც ქობულო აღარც ჭიე და აღარც მაღრანი მაღრანში აღარც ციხის პატრონი და აღარც მისი ციხე მაღალი აღარც არჭილო აღარც ანდაკი აღარც გურო და აღარც კისტანი სტუმრისთვის აღარც სუფრის გამშლელი და არც საფლავზე ტაბლის მიმტანი აღარც თორვა და აღარც მამუკა და აღარც ხირჩლა ბაბურაული აღარ მხვდები ან სარაგოზე როცა ბორშერმის ჭალებს საული დადმობლან სალოცავები ჩაშლილ თემის საზღვარ სამარი და შამბით მოცულ ნასახლარებში გამეფებულა სევდა სამარის აღარც ის გმირი სამასი მოყმე ტერს შელეწილი თავის ფარშუბით აღარსად მათი ხაფი ყიჟინა არც მათი ხმლების გამო ნაშუქი ხოლო ჩაშლი ფუძნარები მარტო ჭინჭარი მარტო შალანი არც ხალდიასნი აღარც ხმაწვილნი აღარც მოხუცნი მათუს სალანი ყლავ დუმანმთები გულჯავრიანი ყლავ მიმოდიან ცაზე ღუბლებით თქვენს ყლავ ჩემთან ხართ თქვენ ჩემში ცხოვრობთ საფლავებიდან მე საუბრებით ისევის ნისლი ისევის წვიმა და ამ წვერლებზე ქარი ლემადე ჩემამდე გრძელი გზების გზა სავალი მოკლე გზა დარჩა უკვე თქვენამდე სამოქუფული ღამის წყდიაში შიგდაში ელვის ღიმილს გაურევს და საბრძოლო ყლავ გზას უნათებს ძაღლიკას ჯიშის ხიმიკაურებს თქვენ ფიქრით თქვენი ფიქრი და თქვენი წუხილი ჩემში არსებობთ სამარად ჟამოთ როკი მედინი მიედინება და ყველაფერი წაშალოს ლამოს აღარც მაწმაო აღარც დათვისი, აღარც ვისო და აღარც ხახმატი, მე კი მეკონა ახალუხლებით გახალისებულ ფეხონს ნახავდი. არაჩვეულებრივი ლექსია, ბატონო. მე წავიდა სამედრებაც რომ გადარჩეს ხელსურეთ. კი ბატონო, მიაყოლეთ ვარენტია. ხელსურეთ მიმრავლებ მერთო ხელსურები. ყველა ვაჩვენ ხოლმე შეიძლება. კი ბატონო. ხესურეც მიმრალეთ მერთო ხესურები საведრებელი მამპაპად წესატათის ერთგულად შემსრულებნი ხესურეც მიმრალეთ მერთო ხესურები არაგველებივით რომ იყვნენ გულადები და მამოსიცავდნენ ყლავაც გულანთებით ლესავდნენ ფრანგულებს და ფარებს ფერავდნენ სულით კი ატარებდნენ ყლავ ჯაჭვის პერანგებს რომათი საბრძოლო ხაფი და ყიჟინა ტერსა და ორგულს ყლავსანდე შიშიზარს თაბარს ავედრებდნენ სამყაროს გამჩენს და ღმერთებს წირავდნენ ჯიხვებს და არჩვებს ჯვარსალოცავების წესრიგით შემსრულებნი ხევსურაც მიმრალე ღმერთო ხევსურები მაწნავლები დათვისლები გველეთლებ აქოვლები თებივით ლაღები და მთებივით ახოვნები ჩირდილელი ქოკენი გუდანენ ხახმატენი ხახმატელნი თვითუფლის ყმანი და ყმანი ჯვარ ხატების გვარტომად ფხოვენნი და ძირად ქართველნი პირიქითელნი და პირაქათელნი არღუნის ასაის არაგვის პირველნი საბრძოლო აშკარში ყოველთვის პირველნი არდოტლებ ანდაქლები ატავლებ ჯურთელები რომლებიც სამშობლოს ღამებს უთენებენ შთამავლები გმირი წინაპრების მამულის გულისთვის სიკვდილთან წილნაპრები ბლოელებ ბისოლები ღულელებ ჭიელები მომხდრდა ყოლავაც რისხვად რომ იელვებენ მუცველ შატილანი არხოტან როშკენი თოლიან მწერლები და ციხე კოშკები თავის მთასიკი
მიდიდე და თავის გორშეგმით ჯვარკვრივში შენახული საბრძოლო დროშებით მიუცნობ მთაგორებით გაუვალ ტყეველით უტეხა დრო მიდგნა კვლავ მიღმა ხეველნი წინაბარ ცაფლები და შვილთა აკვნებით არც ვისზე მეტნი და არც ვისზე ნაკლებნი ახალგაზრდები და ხანში შესულებით ხესურეც მიმრავლე ღმერთო ხესურები. ბრავო ბატონო ბაღათერ, და რა მაინტერესებს იცით? არსებობს რამე, ხომ არ იცით თქვენ რამე ისეთი განსაკუთრებული ამ პროექტი, რაღაცა ისეთი კანონი, რომელიც აი ეხლა მაინც რომ აი ამდენი მიტოვებული, აი რამდენი სოფელი ჩამოთვალეთ ეხლა თქვენ, რამდენი აუარებელი სოფელია, საერთოდ დაცლილი, ზოგან 2-3 ადამიანი ცხოვრობს, ისიც ძალიან მოხუცები ერთმანეთის იმედად, ძალიან მოხუცები გარდა არა, და დაახლოებით 150 ადამიანი დარჩენილი ალბათ. ესე იგი, რამდენიმე სოფელი პირიქით ხევსურე და პირაქით ხევსურეში 150 და დაახლოებით არის 30 ალბათ სოფელი დარჩა, რამდენიმე სოფლებიდან ორი კაცი ცხოვრობს, ორი ოჯახი ცხოვრობს, ისე მოხუცები არიან საერთო ისინი და აი ეს უბედურება არის. სხვაშორის ჩვენ ხელისუფლებამ მიიღო შეიქმნა საქართველოს მთავრობასთან შექმნილი ეს ფონდი, მთის გადარჩენის ფონდი. მეა ცოტა კრიტიკული უნდა ქონდეს ახლა ამ შემთხვევაში, ჩემი მოსერო კრიტიკული იქნება, მაგრამ აი ამ ფონდს იქ ხელისუფლების წარმომადგენელიც არიან, რა ქვია, ფონდის თავმჯდომარეები და მოადგილეები, როგორც მე ვიცი, აქვთ 30000 ლარამდე ხელფასები დაახლოებით. თვეში და ხევსურეთში 5000-ben უკაცრავად 30000 ლარის ხელფასი რო იღებენ. ხევსურეთში 5000 ლარიან იმას რო თქვენ პროექტებს, იმასაც კი პრობლემა აქვს და მე მგონი არც ერთი პროექტი ხევსურეთში არ განხორციელდება თავზე. ამიტომ მე მითხარ მარტო აქედან დავით საგანელიც, რომელიც არა ფონდის თავმჯდომარე, როგორც მე ვიცი, ბატონო დავით, ხევსურეთი, რომელიც დაცლილია ფაქტობრივად, ისე როგორც თქვენი რაჭა და განსაკუთრებით ხევსურეთ ამ შემთხვევაში თუშეთი, მთიულეთი, ყაზბეგი, მე ვფიქრობ, რომ ამათ უფრო მეტი ყურადღება ჭირდება სახელმწიფოს მხრიდან და რა თქმა უნდა თქვენი ფონდი და თქვენ პირდაპირ გიდებთ ეს თქვენს წესდებაში, თქვენს კანონებში, რომ აუცილებლად ეს ფონდი პირველ რიგში მიეხმაროს იმ ხალხს და დააბრუნოს იქ ახალგაზრდობა, შექმნას მათ პირობები, სამუშაო პირობები და შექმნას ის გარემო, რომელიც ამ კუთხეებს გადაარჩენს და ეს იქნება თქვენი დიდი საქმეები და იმედი მაქვს რომ თქვენ ცნობილი ხართ როგორც პატრიოტი, ქართველი პატრიოტი ადამიანი და იმედი მაქვს რომ თქვენ ამ მიმართულებით ბევრს იმუშავებთ. რა თქმა უნდა, ეს არის პირველ რიგში გასაკეთებელი საქმე, თორემ ისედაც დაცოტავებულია საქართველო, ბატონო ბაღათე, დაცლილია, მიდიან საზღვარგარეთ, დედები ტოვებენ ოჯახებს, იმიტომ რომ ვერაფრით ვეღარ აცხოვრებს ადამიანი თავის ოჯახს. სამუშაოები არ აქვს, არაფერი არ აქვს. არსებობა ჭირს, არსებობა. გადარჩენაზეა საუბარი, აქ იმაზე არ არის საუბარი, გამდიდრდნენ ადამიანები, აქ არის გადარჩენაზე საუბარი და იმიტომაც არის ეს სოფლები დაცლილი, ხო? ფაქტიურად ყველა არის წასული საზღვარგარეთ, რომ იმუშაო. ქალები ძირითადად გვქვია დუშეთი, თიანეთი, ყაზბეგი, ქალები უმრავლესობა არის ზაბერზნეთში, იტალიაში, რა ვიცი, ყველგან. ამერიკაში და ასე შემდეგ. უდედო დიზელებიან შვილები, რომ ამებს გასულიანან ისე მუშავენ, რომ წელზე ფერს იდგამ, რომ მათაც რაღაც გააკეთონ და ფაქტობრივად შვილები დარჩენ ქუჩაში. ქუჩაში დარჩენი შვილები და ქუჩის იდეოლოგით აღზრდილი შვილები კიდე უბრალოდ რა შედეგს მოუტანენ საქართველოს კაცმა არეცის. ამიტომ მოშლილია სკოლა ფაქტობრივად მოშლილია, იმიტომ რომ იქ მასალებლები წავიდნენ, ქალები ხო მასალებლები ისინი და მოყარულები შევიდნენ სკოლებში, მოყარული პედაგოგები არის. მე რე ამიჩენ უმალ სასალებლი მიება ამას მოყარული უმალ სასალებლი. უმალ სასალებლი ფაქტობრივად რა ქვია, როგორ მიდის სწავლება, ვიცაც როგორ უნდა, როდის შედის ლექციები, როდის არ შედის, არავინ არ არის გამჟელი მაგის. მოიშალა ეს ინსტიტუტი, ოჯახის ინსტიტუტი მოიშალა, მოიშალა სკოლის ინსტიტუტი, მოიშალა უმაღლესი ინსტიტუტი და ახალგაზრდობა დარჩა ქუჩაში და მერე მას ვინ წაავლებს ხელს, ვინ ჩაავლებს ხელს და რა იდეოლოგიაში ჩართავს და რა მიმართულებას მისცემს და როგორ წარმართავს მას ხორვას კაცმა არის. ეს არის საქართველოს ტრაგედია. უდიდესი ტრაგედია აი თქვენ როგორ ბძანეთ ახლა რომ დედა წასულია, мама გასულია სამუშაოდ, ან რა ვიცი რა საქმეებზე დადის ეს ხალხი და ბავშვი რჩება ქუჩაში. ანუ ის ინსტიტუტი, რასაც ქვია ოჯახი, ბატონო ბაღათერ, რომელშიც უნდა იზრდებოდეს საქართველოს მომავალი. მომავალი ოჯახი, მომავალი თაობა საქართველოსი უნდა იზრდებოდეს სიყვარულში და სათნოებაში და იცოდეს იმან, ვინ არის, საიდან მოდის და საით უნდა წავიდეს. უნდა იცოდეს ამ ბავშვმა თავისი მოქალაქეობრივი მრწამსის შესახებ. ამას ყველაფერს პირველ რიგში რა თქმა უნდა ოჯახი ასწავლის და ოჯახიდან ეს უჯრედი, მე სკოლა, მე რომ აღსასალები ეს მოშალ. თქვენი აზრით,
უკვე ვისაუბრეთ ფაქტობრივად ნაწილობრივ აი ამ ოჯახზე და ოჯახი არის თუ არა, აი ოჯახის დღევანდელი ოჯახი არის თუ არა ისეთი ტიპის ოჯახი, ოჯახები რომლებიც აძლევენ ბავშვებს, არ აქვს მნიშვნელობა ეს ჩვენ თაზე ვლაპარაკობდით ახლა საუბრობთ. ზოგადად ოჯახი, დღევანდელი ოჯახი არის სათნოების კერა? აი თქვენი აზრით. მე ვერ ვიტყვი რომ ახლა სათნოების ღმერთმა დაგვიფაროს ეს იყოს გლობალური, მაგრამ ტიანობაში ამ ცხოვრებიდან ამ ცხოვრების პრობლემები და გამომდინარე ფაქტობრივად მშობლებს და მშობელს თქვათ ბავშვისთვის რომ ასალო სათნოება, სიყვარული, მიტევება თავისი ისტორიის, თავისი წინაპრების, ეს ფაქტობრივად მოიშალა. ესე იგი ამაში არ საქმე, იმიტომ რომ ოჯახში მოთხოვნა არ ხდება და წიგნი დაიკარგა, წიგნს არ კითხულობს უკვე არავინ და უბრალოდ ტელევიზიების ამ იდეოლოგიით თქვა და კოლონობების ამ რაღაც მიტინგების ამ პოლიტიზირებული გახდა ჩვენი ცხოვრება. ამ პოლიტიზირებამ აბსოლუტურად სხვა ყველა ღირებული გადაფარა, ფაქტობრივად ყველაფერი გადაფარა და ამდენ ნაკლები დრო რჩება უკვე მშობელსაც უკვე იმისთვის რომ სათნოებაზე ლაპარაკოს, სიყვარულზე ლაპარაკოს, თავდადებაზე ლაპარაკოს. ბავშვებს საქართველოს ისტორია არიციან, თავისი წინაპრების ისტორია არისწავლება, პატრიცემულო არისწავლება სკოლაში საქართველოს ისტორია არისწავლება, არიციან ილია ჭავჭავაძე ვინ მოკლა და რატომ მოკლეს და ასე შემდეგ არიციან და ასე შემდეგ. არის გაუცნობიერებელი თაობის რაღაც ნაწილი, რომელიც რომელმაც ვერ შეიძლება ვეთარი განათლება ოჯახში, სკოლაში მივიდა და ვერ შეიძლება, იმიტომ სკოლა ხან არსებობს და ხან არის და ხან თან ეს პანდემია და ერთო ახლა ეს განსაკუთრებით პრობლემურია ჩვენი ცხოვრება და ამან ყველაფერმა შექმნა ის, რომ დღეს აი ამ ამაღლებულ თემებზე საუბარი ოჯახში არ ხდება. ამას ემატება სწორედ ტელევიზიებიც. მე ვფიქრობ, ტელევიზია სწორედ აი თქვენ ტელევიზია მე მიხარე რომ თქვენ აქ ისეთი კონტინგენტი შეიკრიბა, ღირსეული ხალხი, ხელმძღვანელობიდან წარმოადგენი ბატონ თემურ შაშიაშვილი, მანაიმედაძეა, თქვენ ხართ აქ, სხვები და სხვები არიან და იმედი მაქვს რომ ამ მართულებ ბევრი რამე გაკეთდება, ბევრი რამე გაკეთდება, იმიტომ რომ ტელევიზია არის სწორედ ის საშუალება რომ რაც უნდა შეცვალოს იქ დედის და მამის როლი ოჯახში, მანდ შეიტანოს ეს იდეოლოგია, ეს მობიერების სიყვარული, ეს მიტევების, ასე შემდეგ დაჩვენა ეს თემატიკა და ამით ჩვენ დიდ საქმეს გავაკეთეთ ერთად. რომ მივიღოთ საქმეები საზოგადოება მივიღოთ. ლექსი თუ შეიძლება ბატონო ბაბაკაშვილი. ბატონო, მაშინ წავიგითოთ. კი ბატონო. ლექსი, ლექსი მოხდაფეთ. ვიდრე დაგვიფენს ბედი გზაზე მწარე ნარეკავს და ვიდრე ჩვენთვის გამგზავრების ზარი დარეკავს, ვიდრე საწუთროს გვილამაზებს კლამზე ნათელი, ვიდრე ვიღაცას ვაგონდებით და ვენატრებით, ვიდრე გადულის უკუნეთი დროს უნეტარეს, მოეფეროთ და გაუფრთხილეთ უნდა ერთმანეთს, ვიდრე ვიღაცას უყვარართ და ვიღაცა გვიყვარს, ვიდრე ქცეულა ვართ ყვავილი ნარად და დიღად, ვიდრე მნათობი დილის პირზე ჩვენთვის ამოდის და ვიდრე ჩვენთვის მთვარეს იბნევს ცასა ღამოთი, ვიდრე აქა ვართ და შორია კიდევ ლეთამდე, მოეფეროთ და გაუფრთხილეთ უნდა ერთმანეთს. ბრავო, ბრავო ბატონო ბაღათე. ესე იგი თქვენი შემოქმედებაც, როგორც აქამდე მე ვიცნობ თქვენ შემოქმედებას კარგად, ვიცნობ კი არა და ბედნიერი ვიყავი ნობათში რომ მოვმოდი, მაშინ ძალიან ახალგაზრდა ვიყავი, ეს ახალგაზრდული ფრთა იყო. ახალგაზრდული ფრთა იყო, ახალგაზრდა შემოქმედთა ჟურნალი იყო ამ ცისკრის დამატება და აი იქიდან ვიცნობ, ვიცოდი ზეპირად თქვენი ლექსები, ძალიან მეამაყებოდა და ძალიან მაინტერესებს რა ბედი ეწია ნობათს. იმიტომ რომ არაერთი ნიჭიერი ახალგაზრდა გაჩერდა, იმიტომ რომ ყველა ჟურნალი, არ მარტო ჟურნალი და არ მარტო ცისკარი, საერთოდ ყველა ჟურნალის უჭირს არსებობ, იმიტომ რომ მოგხსენებათ ციგნის მაღაზიები, ჯიხურები, ეს ყველაფერი მუშაობს, ხან მუშაობს, ხან არ მუშაობს და როცა ცისკარი გამოდიოდა 75000 ტირაჟით,
მაშინ როცა მე ვიყავი რედაქტორი და მე ნობათი როცა ვიყავი რედაქტორი გამოდიოდა 35000 ტირაჟი. დღეს გამოდის 500 ცალი და 500 ცალი წარი ყიდება, იმიტომ რომ ჩვენ მკითხულამდე ვერ მიგვაქვს ეს მოიშალა იქ გავრცელების სამსახურები იქ იყო მაცნეობა, გავრცელების სამსახური იყო ცეკავშირის გავრცელების სამსახური, სხვა სამსახურები იყო, რომლებიც ჯაჭური რეაქცია იყო, რომლებიც დღეს რო გამოვიდოდა თქვათ ჟურნალი, ამ გაზეთი ხვალე უკვე სვანეთში იყო ეს გაზეთი და ჟურნალი და იგივე თქვათ უზრუნველყოფდა ამ ჟურნალის კი. ესე იგი მისი გავრცელების სამსახურები მოიშალა, მაღაზიები ფაქტობრივად აღარ მუშაობს, თუ მუშაობს მაღაზიები შეგაქვს წიგნი და შეიძლება შენ მე თქვათ მე დავადე 5 ლარი და მან გამორცხებ მას დავადო შეიძლება 10 ლარი და ესე იგი 50 კი 100% აზვირებს ან 50% გამავრცელებს. ახლა ის ფული არ აქვს ხალხს და იქ მაღაზიები არ მუშაობს, აკეტილია. ფაქტობრივად ეს ტრადიცია მაღაზიების კულტურა ურთიერთო მაღაზიებთან მისვლა-მოსვლის და წიგნის ყიდვის კულტურაც არსებობდა საქართველოში. ეს კულტურაც მოიშალა. აი რა არის მიზეზი ამის მოშლის? მიზეზი იმისა, რომ უბრალოდ ერთი ესა, რომ აი ეს იგივე თქვათ ინტერნეტმა და თქვათ გადახლავთა ყველაფერმა თავისთავად ცხადია იმუშევა მიმართულებით, მაგრამ ეს უცხოეთშიც არის ასე, მაგრამ იქ წიგნის იყიდება და ყველაფერი, მაგრამ ეს არის როგორც ჩანს ქართული ჯერჯერობით ჩვენ მოდის მოდასაყოლილი ხალხი ვარ და უცებ ავითვის ავიტაცეთ ეს ინტერნეტი, ეს მობილურიც, ეს ყველაფერი და ამ დროს წიგნი დავკარგეთ. უცხოეთში წიგნი შეინარჩუნეს და ეს მობილურიც და ეს ინტერნეტს გარადისწავლეს. იგივე უნდა წარმოვიდეს ის იგივე პროცესი უნდა დაბრუნდეს საქართველოში და წიგნის მობილურიც ხალხი. იმიტომ რომ წიგნისთან ურთიერთობა და ინტიმი რომელიც არის მკითხველსა და წიგნს შორის ამას ვერც ტელევიზია შეცვლის, ვერც ინტერნეტი და ვერაფერი ვერ შეცვლის. იმიტომ რომ საოცარი სითბო და სიყვარული აქვს. სადაც წიგნი და სადაც ტელევიზიის ეკრანიდან თქვა წაკითხული რაღაც მასალები. წიგნი როცა გიჭირავს ხელში ადამიანს რაღაცა, აი ურთიერთობ რაღაცა სულიერი არსებასავით არის, გავსებს, გახარებს, კი რა თქმა უნდა და თვითონ არის სურნელი, ქაღალდის სურნელი, რაც და მე ელექსერი, ჩემი ელექსერი სურნელი. კი ბატონო, ნამდვილად. ბატონო ბაღათელ, კიდევ ერთ საკითხზე მინდა გავამახვილოთ ყურადღება, თქვენ ძალიან კარგი მოსაუბრე ბრძანდებით, მოაზროვნე ადამიანი, ძალიან ჭკვიანი. ესე იგი, მე მაინტერესებს თქვენი პასუხი აი ამ შეკითხვაზე. რამდენად თამაშობს როლს და თამაშობს თუ არ თამაშობს, ან რა დოზით მართლმადიდებლობა თანამედროვეობასთან მიმართებაში, აი არ არის იცით რა, ვითომ დაიწყო ახალგაზრდობამ ტაძრებში სიარული, შევლენ ტაძარში, სანთლებს დაანთებენ, წირვასაც დაესწრებიან, ლოცვასაც დაესწრებიან, მოისმენენ, იდგებიან იქ 3 საათი, 4 საათი ამ წირვა ლოცვაზე, გამოდიან და აი ჭიშკართან ვეტო რჩება ის ყველაფერი, რასაც ქვია, რაც მართლმადიდებელ ადამიანს უნდა კონდეს, ის მრწამსი, სულიერი მრწამსი რჩება ჭიშკართან. გამოდიან და ისე რაღაცა, აი თქვენი აზრით რა არის ამისი მიზეზი? უნდა ჩაერთოს თუ არა სკოლებში ძალიან სერიოზულად, იმიტომ რომ დრო მოიტანა და სიტუაცია მოიტანა. აი სკოლებში უნდა გამოიყოს თუ არა საათი როგორც დანარჩენი საგნებისთვის, რაღაცა საათი გამოიყოს, სადაც ამ ბავშვებს მამაოები წაუკითხავენ, ან იქნება სპეციალური განათლების მქონე ადამიანი, რომელიც წაიკითხავს რა მნიშვნელობა აქვს აი ამ ტაძარს ადამიანის სულიერებისთვის. ძალიან ფართო მსჯელობის თემა თავისთავად ხდება, ჩვენ ვერ ამოვწოდოთ ამას, რა ერთი რამე რომ ეს სოფლიო ტენდენცია არის ლიბერალური ფილოსოფია და თეორიებიდან მომდინარე, რომ ესე იგი ეს პოლგარი, ეს რელიგიური, ეს ურთიერთობები და საზოგადოების სამმართველებით ცხოვრება როგორმე წაშალონ, იმიტომ რომ ის არის ერთადერთი შეფერხებული ამ ლიბერალისტების და ამ სოროსელების და სხვადასხვა იდეოლოგიის, უცხოეთის იდეოლოგიის, რა ქვია, თალესის ამათი იდეოლოგიის მიმდევრების ერთადერთი წინააღმდეგობის გამწევი, და ამიტომ არის რომ ყველანაირი შეტევა მიდის სწორედ ქართულ ეკლესიას მართლმადიდებლობაზე, იმიტომ რომ ადამიანი როდესაც სათნოების, რწმენის, ღმერთის, უფლის
პრინციპები და მიმართულებით აგრძელებს ხორობს და აგრძელებს თავის ცხოვრებას, ის არ დაუშვებს რაიმე უზნეობის ჩადენას ქვეყანაში და პოლიტიკაში და ასე შემდეგ. როდესაც ეს იდეოლოგია წამოვიდა უცხოეთიდან და საქართველოში აღმოჩნდა პერიოდი, შევარდაძის პერიოდია და უკვე არის გარდამავალი პერიოდია და მოშლილია ფაქტობრივად უშიშროები, სამსახურები, პოლიცია და ასე შემდეგ. აი ეს თვით იქით და შემოგზავნილმა იდეოლოგების მატარებლებმა, ახალგაზრდა თაობის წარმომადგენელ ეკოცოდო რეფორმატორებმა და სხვა, ეს შხამი საქართველოში განსაკუთრებით შემოიტანეს, განსაკუთრებით და ამას თაობის ძალიან დიდი ნაწილი. და ამან ფაქტობრივად ერთი პერიოდი გამოიწვია აშკარ დაპირისპირება ეკლესიასთან, ჩვენს საპატრიარქოსთან და ჩვენს სარწმუნოებასთან. მაგრამ მიუხედავად ამისა, ადამიანებში შინაგან ეს მთლა კოდირებულია, ჩვენ ის ისტორიულად კოდიდებს ჩვენი ამ მართლმადიდებლობის სიყვარულის და ჩვენ სისხლის და გენში არის გამჟდარი და ამან მაინც ვერ გადათელა ეს ყველაფერი და ჩვენში თანათანობით საბედნიეროდ ხალხი ახლა უბრუნდება, ისე იგი ეს ახალგაზრდა ახლა მე არ ვეძახი რომ ყველა იქ ვინც შევა ეკლესიაში დიდი მორწმუნე შეიძლება ზოგი მოდის გამოშედეს, იქ ჩვენ მოდის აყოლი ხალხი ვარ წელს თქვი და ზოგი მოდის გამო რომ შედის რა ეკლესიაში დავდივარ მარხულობს რაღაცე, მაგრამ ამის შემდეგ ეკლესიაში შემდეგ მართლა მათ ავისყდებოდ სად იყვნენ და რა უფალთან რა კავშირი ჰქონდათ და რა შეთხოვეს ზედაპირულია აი ეს შეგნება შეხმარების ამ ურთიერთობების ამ ყველაფრის და ყველაფრის თქო და საპატრიარქო უფლისნები და უფლისმად დღეს ძლიერად დგას თავისთავად ცხადია ხო ყველაფერი ალბათ საზოგადოების ნაწილია ეკლესიას და იქაც ყველაფერი არ არის ისე როგორც ჩვენ გვინდა იქაც შეიძლება რაღაცა ხდება მაგრამ თლიანობაში ის რაც საკეთებს საპატრიარქო ეს არის სწორედ ის ძირითადი იდეოლოგია რაც ერთ უნდა იყოს ფოშოთოს საქართველოს ქართული მართლმადიდებელი სახელმწიფო უნდა იყოს დაფარული როგ თუ გინდა რომ ჩვენ გადავარჩინოთ სიყვარული, გადავარჩინოთ სათნოება, გადავარჩინოთ ურთიერთობა, მეგობრობა და ასე შემდეგ. ამიტომ ესე იგი მე ფიქრობ ახალგაზრდების ნაწილი ახლა უბრალოდ ჩემშვილებსაც ვიტყვი რომ მიდიან ამ ეკლესიაში და მათ თავისი მამოები ყავთ და ყოველ შემთხვევაში ცდილობენ რომ მოხშირი კონტაქტი, ხშირი კონტაქტი ჰქონდეთ და უფრო ასე გულიანად მიიღონ ეს დაპირულად კი არა. მე ფიქრობ ეს დაიწმინდება ყველაფერი და ჩვენ მართლმადიდებლები ვიყავთ და ჩვენ ამ ზიდან ვერ გადავხვევთ, არ გადავხვევთ და არც უნდა გადავხვევთ, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი უფლისკენ მიმავალი გზა, ტაძრისკენ მიმავალი გზა და ჩვენ ამ ზით უნდა ვიაროთ. რა თქმა უნდა, წყალნი წავლენ და წამოვლენ, ქვიშანი დარჩებიანო და დაიწმინდება საზოგადოება, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ღვთისმშობლის წირხვედრი ქვეყანა და მე იმედი მაქვს რომ ახალგაზრდების შეგნებაში ნამდვილად ამაღლდება ის მრწამსი, ქრისტიანული მრწამსი, რომელმაც უნდა გადაგვარჩინოს. აი ამ თემაზე წავიკითხე ერთ ლექსს მოსკვე ქრისტეს ის ქრისტე. კი ბატონო. ზეცაგურგვინავს და მიწა ზამზარებს ერვით ეშება თეშორომ თეზე ავდარი მიდის იესო ისე ნაზარეთს ჩვენთვის ჯვარცმული და ყოლა ავდგარი დაბზარულია სივრცის კედლები და სივრცის იქით მოჩანს სხვა ხედი შოსკი ნისლებში ელავს ბეთლემი როგორც სამყაროს გადასახედი გადახრავს რიჟას ფერიოდის ღამე დაიმსხვრა და დაიბზარა და თვით იუდა ისკარიოტელს თავის ღალატი თვითონ ზარას მიდის იესო დამრევლი მისდას ციდან მოისმის გუგუნის ზარის ისე უნდა ნატანჯი ქრისტე ოგიხავდან იერუსალიმ ზეცაგურგვინავს და მიწა ზანზარებს ელვით ეშვება მთებზე ავდარი მიდის იესო ისე ნაზარეთს ჩვენთვის ჯვარცმული და გლავადგარი დიდება უფალს უფალი ჩვენთან არის ჩვენ ტელევიზიასთან არის და საქართველოსთან არის მე მგონი ჩვენ გადავრჩებით აუცილებლად აუცილებლად ამინ გადავრჩებით აუცილებლად ბატონო ბაღათერ იმიტომ რომ ვიდრე საქართველოს ეყოლება თქვენნაირი ადამიანები, აი ასე მოაზროვნე, სულით ხორცამდე ქრისტიანები, მართლმადებლური მრწამსით მცხოვრები ადამიანები, არაერთი ყავს, მადლობა უფალს ამისთვის, არაერთი ყავს და აი ახლა
იცით რა მინდა შეგეკითხოთ. აი ხა ჩვენ ვიმყოფებით ერთ-ერთ ქართულ ტელევიზიაში, აი ამდენი არხები არსებობს ჩვენ მედია სივრცეში და ჩვენ ვიმყოფებით ქართული ტელევიზიის სტუდიაში. ნამდვილად ვირჩეული სტუდია გახლავთ. თავისი შინაგანი მოწოდებით, ტელევიზია არის ეროვნული მოწოდების ტელევიზია. აი თქვენი აზრით, როგორი უნდა იყოს ქართული ტელევიზია? Мы фикров, რომ თქო და ყველას აქვს საშუალება დღეს რომ თავისი ტელევიზია გააკეთოს, თავისი ტელევიზია შექმნას, მაგრამ მე ფიქრობ რომ ქართული ცნობიერების, ქართული ეროვნული ცნობიერების ღირებულების ძირითადი მუხტი მაინც ყველა ტელევიზიას უნდა ჰქონდეს. შეიძლება კერძო იყოს, მაგრამ სახელმწიფოს თავისთავად ცხადია ევალება, ხო? მაგრამ აი რადგანაც სწორედ დიდი გავლენა დღეს იმ პრესის გამოთიშვის შემდეგ, თქვა, ნაციონალური გამოთიშვის შემდეგ, პირველ ადგილზე გადმოინაცვლა ტელევიზიამ და მოეთრომა, თქვა, გადაცემება. მე ფიქრობ, რომ აი ამ კუთხით ყველა ტელევიზიას, თქვა, ყველა ტელევიზიას უნდა ჰქონდეს ერთ იდეოლოგიური რაღაც ხაზი, ერთი რომელიც სამშობლოს სიყვარულს, ქვეყნის სიყვარულს, მომავალთაობის ნორმულ ნაღსდას დაუდებს საფუძვლად. მე ეს ტელევიზია არ მწონს, როლებს ხოლმე და ხოლმე კომერციის თვალი და უცხოეთი და მოზიდული რაღაც გრანტების გამო, ლიბერასტულ და თქვა რაღაც სოროსულ და სხვა საშინელებს ნერგავენ საქართველოს ქართველების ცნობიერებაში. და აი ამ ფასაზით მე ვფიქრობ ტელევიზია ქართული, რომელიც თავიდან როგორც ხეიძე იდგა სხვები და სხვები და დღეს შესანიშნავი ადამიანები მართავენ ამ ტელევიზიას, ზეგან ვახსენე და ლათაკი შემიძლია გავიმეორო, ესე იგი მე ფიქრობ რომ სწორედ თვითონ სიტყვას ქართული ნიშნავს იმას, რომ მათ თავიდანვე თქვა იდეოლოგიაში და მათ წესდებაში ჩადებული ჰქონდა, რომ ეს ტელევიზია უნდა ყოფილიყო ქართული, ის მოსახურობდა კულტურის, ისტორიის, დრამატული მეცნიერების და ყველა და ყველა სფერო და ცალკე თითოეული სფეროს ასე ვთქვათ მიმართულებით უნდა ყოფილიყო გადაცემები. მე ფიქრობ ამგვარი ტელევიზია, მაგრამ ამ ტელევიზიას რაღაც კომერციული საფუძველი ამას ნაკლები აქვს. აქ უნდა იყოს ბიზნესმენები, უნდა იყოს დაინტერესებული ამით, რომ საქართველოს გულის შესწყვეტა, ვისაც საქართველოზე ვთქვათ რაიმე ფიქრები გააჩნია დღეს კიდევ და მე ფიქრობ რომ ჩვენ ბიზნესმენები რომლებიც ამაზეც ფიქრობენ, საქართველოზე ფიქრობენ, მარტო ფულის შოვნა არ უნდა იყოს მათი ფილოსოფია. ამ ფულის მერე დაბანდება და კარგი საქმეების გამოყენება, იგი როგორ სარაჯიშვილი იყო, იგი როგორ კონსტანტავა იყო, ხოშტარია იყო, იგი სხვები და სხვები და იგი თქვა ბიზნესმენიშვილი აკეთებს, ხო? ასევე უნდა იყოს დაინტერესებული ბიზნესმენები იყვნენ დაინტერესებული, რომელიც ამგვარ ტელევიზიებს დაეხმარებიან. მე ფიქრობ რომ ტელევიზია ქართული გამოჩნდებიან ბიზნესმენები, რომელიც ტელევიზია ქართულს გვერდში დაუდგებიან. ეს არის აუცილებელი, თუ გვინდა ჩვენ ამიმართულებით ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ისტორიის, ჩვენი წარსულის მსახურება და ჩვენ ყველანი მსახურებია, ჩვენი ქვეყნის მსახურებია, მეტი მისია ყველანი ჩვენ რა გაგვაჩინია. ჩვენ ვის როგორ შეგვიძლია ზვის ლექსი ზოგს გადაცემი ზოგს თქვა ისტორიათა ზოგი მეცნიერები და ასე შემდეგ ჩვენი მონაცემების ნიჭით უნდა ვიმსახუროთ ჩვენ ეს არის ჩვენი მოვლენების თავარი მისია სამყაროში. ჩვენ სხვა მისია არ გვაჩნია. ჩვენ ამასულად ფულის საშუალებლად უფალს არ გამოგზავნ ჩვენ ფული ვიშოვნოთ და ჭამოთ და სვათ და ვიზინოთ. ჩვენ მოვედით მსახურებისთვის, ერის მსახურებისთვის, ხალხის მსახურებისთვის და ვინც ემსახურება ქვეყანას და ხალხს, მას თვითონ ის ხალხი სხვა მეგობრები და ახლობლები დაუდგენ გვერდზე. აბსოლუტურად ჭეშმარიტებას ბრძანებთ ბატონო ბაღათერ. სამწუხაროდ დროა ისეთი რომ გაბატონებულია ფული და არა აი ესეთი უკან პლანზე გადავიდა ესეთი ფასეულობები, ღირებულებები, რითიც ადამიანის სულიერების შეფასება ხდებოდა ზოგადად და გულდასაწყვეტია, როდესაც გაიგებ, რომ აი ამათუ იმ პიროვნებას, იმიტომ რომ ფული ქონდა, იმიტომ რომ აი ასე იმისთვის პრობლემას არაფერი არ წარმოადგენს, სამაგიეროდ იჩაგრება განათლებული, ძალიან მართლა, სულიერად სუფთა ადამიანი და ქართული მწამსით და რახან ახლა ჩვენ ტელევიზიაზე ვსაუბრობთ.
აი ტელევიზია ქართული საქმისთვის იღწვის, ქართული ტელევიზია. თქვენ ნამდვილად ბრძანეთ, რომ არაერთი ბიზნესმენია, ახლა რამდენი შეიძლება ადამიანს ჰქონდეს 50 სახლი, 5 იახტა და რა ვიცი, სხვადასხვა ქვეყანაში ვილა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი მე მგონი, თუ ხარ ქართველი ჭეშმარიტად, თუ ხარ შენ ქრისტიანი ჭეშმარიტად და შენი სამშობლო რამეს ნიშნავს შენთვის, პირველ რიგში უნდა იფიქრო, რომ ეძებო ადამიანმა ისეთი საქმეები, იცით რა, ფული ქონება მოგეცემათ არა იმიტომ, რომ დიდრები იყოთო, იმიტომ მოგეცემათ, რომ გაცემათ შეგეძლოთო სახარებებშია და უნდა დაიხარჯოთ კეთილი საქმეებისთვის აუცილებლად და სათნო საქმეებისთვისო და იმაზე მეტი სათნოება რა არის? ბატონო ბაღათერ, რომ აი ასეთ ტელევიზიას, ქართულ ტელევიზიას, რომელიც ისეთი ღირსეული მამულიშვილების დაარსებულია, როგორც გახლავთ მერაბ ბერძენიშვილი და ბატონი რეზო ჩხეიძე, და როგორი მამულიშვილები არიან ნამდვილად და დაუდგნენ ამ ტელევიზიას გვერდით, გაითავისონ ის, რომ ქართველები არიან და სხვანაირად არსებობა არ შეიძლება. აი თქვენი აზრით, რას თქვენ რას უსურვებთ უფრო სწორად ქართულ ტელევიზიას? მე ძებასო ერთი რამე არის დღეს, რომ თავისთავად ცხადია ფულის შოვნის წინააღმდეგი ჩვენ არ ვართ. კი, უნდა იყოს ეს ფული, უნდა იყოს ნაშოვნი, ასე ვთქვათ, სამართლიანი, უნდა იყოს კანონიერად, ხო? რა თქმა უნდა. ესე იგი, ბიზნესით, იმ ბიზნესით, რომელსაც შენ შოვ და რა ვთქვათ, შენ რაღაცას გადააგდე ბანკში, რაღაც მოიპარავ, თალაც რაღაცას იმას მე საქართველოში თითოეულა ბიზნესმენის გარდა არ მეგულება ადამიანი, რომელსაც ეს ფული შოვნა, შოვნა თავისი შრომით. ეს ან ბანკიდან მოიტაცა, ან გადაახურდა, გადმოახურდა და დაირქვეს მე ბიზნესმენები. უბრალოდ მე ახსოვს ეს პერიოდები იყო 90-იანი წლები, როდესაც ფული იცვლებოდა და მე ვიცი ჩვენ ბიზნესმენებს რაღაც ერთ ჯგუფს რომელ მატარებლი მიქონდა ქართლის ფული, რუსული ფული მიქონდა მოსკოვში, გადაეხურდებინათ და დოლარები ეღოდა. ესე იგი ამათ თანამედროვე ბიზნესმენები დაერქვათ მათ, ზოგა ბანკები მიიტაცეს, მე ფონები მიიტაცეს, ყველაფერი და ესენი გახდნენ დღეს საქართველოს მართველები, ფაქტორი ის ხალხი მართავს საქართველოს. როცა შენ წესიერებით გზით გაქვს ნაშოვნი ფული, სირო ამაში ღმერთი დაგეხმარა შენ, ვერ დაგეხმარდა, ამიტომ ღმერთი საქმეებს აკეთებინა იმ ფულს, მაგრამ როდესაც შენ ეშმაკის გზებით შოვნე ფული, შენ ღმერთთან კავშირს წყვეტამდე ეშმაკისეულ გზას აკეთებ და ისაა ფინანსები, ვიღაცა ვაქვია რეციდივის, ვიღაცა იმას პოლიტიკოს და ასე შემდეგ. დღეს კიდე უბედური რომ ეს არის, რომ მთელი პოლიტიკა იქცა, იქცა ბიზნესად. ქართული პოლიტიკა ძირითადად ბიზნესის კეთების საშუალებად იქცა. ყველა მიდის დღეს პოლიტიკაში იმისათვის, რომ ესე იგი ფული იშოვოს. საქართველოში 200 პარტია, 3-4 მილიონი საქართველოში და 150 მილიონიან რუსეთში არის 40 პარტია, თუ არ მეშლება. და ხო, ეს არის უბედური. სასწაული, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ესე იგი შეიძლება ესე 1%-იან პარტიას მილიონს აძლევს ყოველ წლის სახელმწიფო ეხმარება. პარაზიტი პარტიები დღეს საქართველოს. პარაზიტი პარტიები და ამ დროს არაფერს არ აკეთებენ, ესე იგი საქართველოს წინააღმდეგ მიმართული ქმედებებში აფინანსებს სახელმწიფო ისევ ამ პარტიებს. მე არ მესმის, საქართველოს წევრიანი ეს პარტიები, ეს რაღაც 1%-იან პარტიები და ესე აფინანსებს სახელმწიფო დაახლოებით მილიონი ლარებით. ამიტომ ამგვარი პარაზიტი პარტიების დაფინანსება უნდა შეწყდეს და ყველა პარტიას, თქვა და ყველა პარტიას უნდა აფინანსებდნენ სწორედ ბიზნესმენები და არა სახელმწიფო და ამ შემთხვევაში სწორედ გაიფილტრება ყველაფერი და გამოჩნდება ის მართლა ვინ არის საქმის კეთებელი და ვინო დააფინანსოს ბიზნესმენა, რომელი ტელევიზია დააფინანსოს და რომელი არ დააფინანსოს. დღეს ფინანსდება ტელევიზიები იმის მიხედვით, რომელ პარტიას უჭესეს და თუ ის ტელევიზია, ხო? და ასეთი ცხოვრებით, ასეთი იდეოლოგიით, ასეთი ტელევიზიებით საქართველოს მაინც და მაინც კარგი მომავალი არ ესახება. სამომავლო თუ პოლიტიკური ნება არ იქნა და ამგვარი რაღაც კანონი არ იქნა მიღებული ამ პარტიების, ასე ვთქვათ, დაფინანსება, არ დაფინანსების შესახებ და ამ ტელევიზიების დაფინანსება, არ დაფინანსების შესახებ. საიდან შემოდის ამდენი თანხები, ამდენი არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოში, რომლებიც საქართველოს იდეოლოგიის ლოგიის წინააღმდეგ რამიზანს ემსახურება? აბსოლუტურად არავის
არის წინააღმდეგე, რომ ჩვენ ყოველ შემთხვევაში საქართველოს სახელმწიფოს წინააღმართული ყველა პარტია, ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია უნდა გადაეკეტოს გზები. არ შეიძლება ვიღაცას დიდი და ფინანსება ჰქონდეს და გამოდიოდეს მე რატომ ხან სტრასბურგში დარბის, ხან ჟენევაში, ხან იქ და უჩივიან ამერიკაში და შემდეგ საქართველოს ლანძღავენ ჩვენი წარმომადგენლები, რომელიღაც არასამთავრობო წარმომადგენლები. და ფაქტობრივად საქართველოსში შეგარენ დივერსიული ჯგუფები, რომელიც საქართველოს ძირს უთხრიან ამ არასამთავრობოების და ეგრეთ წოდებული პარტიული დაფინანსებით მოძლიერებულ ტელევიზიებს სახით. ამიტომ ეს მიმართულებაც უნდა დაიკეთოს საქართველოს, თუ გინდა რომ საქართველო სწორგზას დაადგეს და საქართველო ვარდაც გამარჯვებით იაროს ამოვლო, მე ასე ვფიქრობ. და აი სწორგზას რომ დაადგეს საქართველო, ბატონო ბაღათე, როგორც თქვენ ახლა ბძანეთ, აუცილებელია აი ისეთი ეროვნული სულისკვეთების ადამიანები, როგორც თქვენ ბრძანდებით, წერალთა კავშირი, ის ადამიანები, ის ბატონო შესანიშნავი პიროვნება, ღირსეული ადამიანი, ნამდვილად აი როცა საქართველოს ისტორიას რომ გადავხედოთ, როცა უჭირდა საქართველოს, ყოველთვის ინტელიგენცია იდგა პირველ планზე და ის ინტელიგენცია აგვარებდა ქვეყნის ბედს, ხო? სადაც წდებოდა ქვეყნის ბედი, იქ იდგა ინტელიგენცია. აი თქვენ ძანდებით მწერალთა კავშირის თანათავმჯდომარე, არაერთი არაჩვეულებრივი მწერალია მწერალთა კავშირში. აი რა ხდება მწერალთა კავშირში? რა თქმა უნდა, ყველა გულშემატკივარია ქვეყნის. აი რამე პროგრამა ხომ არ გაქვთ? დიახ, როდესაც შემოვიდნენ თქვათ ეს ლიბერალისტური, სოროსული და სხვადასხვა იდეოლოგიის მატარებელი თაობის წარმომადგენლები საქართველოში და არასათორო ორგანიზაციები, პირველი შეტევა მიიტანეს მათ მეცნიერებათა აკადემიაზე, უნივერსიტეტზე, წერილთა კავშირზე, იმიტომ რომ მათი ცნობა სწორად იყო ეს ბუდე იდეოლოგია, ეროვნული ცნობიერების და ეს ინსტიტუტები მოშალეს პირველში და მათ განადგურეს ფაქტობრივად მეცნიერებათა აკადემია, წერილთა კავშირი სააკაშვილმა გამოუგო, ესე იგი არაფრის გამო ეს არც სახელმწიფო ქონება იყო და არც მთავრობის ქონება იყო, ეს იყო კაცმა სარაჯიჩვილმა ხოშტარია, ესე იგი წერილებს გადაცეს 1917 წელს კომუნისტებსაც არ წაურთმევიათ მე ეს შენობა წერილებს დაუტოვეს და წერილთა კავშირი იყო ეს 100 წლის წერილთა კავშირი, რომელიც ევროპაშიც კი არ არის ასეთი ისტორიის მქონე შენობა და მოვიდა სააკაშვილი და გამოყარა ღამის 4 საათზე სული ამ სიტყვის მნიშვნელობაში და გადმოყარა და ქუჩაში ეყარა ფელიქონება. აი ამის შემდეგ, თქვათ, აი ამ ყველაფერი ქმედების შემდეგ ჩვენ ფაქტობრივად არ გვაქვს კაბინეტი, ოთახი, ერთი ოთახი, სადაც შეიძლება უცხოელთა ჩამოვიდნენ დელეგაციები, თქვათ, ჩამოვიდა დელეგაცია, თქვათ, იგივე სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან, უცხოეთიდან, გერმანიიდან და ჩვენ რო სადა დავსვა და ყავა დავალეოთ რაღაცა და ან კომპიუტერზე სამუშაო რაღაც ადგილი გქონდეს, ეგეთი ადგილი ჩვენ არ აქვს. ფაქტობრივად ჩვენ წერილთა კავშირიდან გამოყარეს, იქ დაერქვა წერილთა სახლი, მაგრამ ეს რა თქმა უნდა ფასადური სახელია. ფასადური სახელია, თქვათ, იქ არაფერი მუშაობა, იქ რა თქმა უნდა შეხვედრები ტარდება, ღონისძიებები ტარდება ყოველ შემთხვევაში, მაგრამ იქ კიდევ არის აუცილებელი ისტორიის გაცოცხლება, რომელსაც წერილთა კავშირი 100 წლის განმავლობაში იქ ქმნიდა, ისტორიას ქმნიდა, ხო? არქივი რაც არსებობს წერილთა კავშირში, ჩვენი დიდი მწერლების კიდევ მოყოლებული იქიდან რობაქიძიდან, კოსტანე გამსახურდიან, ტიციან ტაბიძიდან, გალუკიან ტაბიძიდან, ეს ყველაფერი, ეს ისტორია ხო, არის იქ არქივი, ეს არქივის დასალაგებელია, დასაწმენდია, დასალაგებელია, დასახარისხებელი, დასახარისხებელი, საპატრონო არის ყველაფერი. და ამდენად ეს წერილთა კავშირი შეპირებულია იყო ბიზინა ივანიშვილი, გითხრა რომ ეს თავისთავად ცხადი ჩვენია, თქვენია, მაგრამ ჯერჯერობით იქ ვაიმ ღონისძიების გალა, ჩვენ იქ სხვა უფლები არ გაგოჩინე არაფერი. ნუ ღონისძიებს ვატაროთ, ამიტომაც მადლობა, თავისთავად ცხადია, კარგი, მაგრამ ჩვენ არ ვართ ის საზოგადოება, რომელიც ქუჩა-ქუჩა უნდა ღებულობდეს უცხოეთიდან ჩამოსულ დელეგაციებს. ეს აუცილებელი, ისინი არ თხოვლობენ ერთ კაცთან შეხვედრას, ისინი თხოვლობენ ორგანიზაციასთან შეხვედრას და მათ უნდა ორგანიზაციასთან კავშირი და ურთიერთობა, ხო? იციან რომ არსებობს სახელმწიფოში დედაქალაქში წერილთა სახლი და სადღაც ვიცი წერილთა კავშირი ყველა ქვეყანაში, მარტო ჩვენ გერმანიაში, ესპანეთში, ჩემწინგამოდა და ჩავედა მალაგაში და ანდალუზიაში კავშირები არსებობს, წერილთა კავშირიც არსებობს, სხვა კავშირები არის, მაგრამ როცა ჩვენ ისტორიული მნიშვნელობის, ასწლიანი ისტორიის მქონე წერილთა კავშირი გაქვს,
ეს ჩემ ცხოვრებაში ამის საქმეა ეს ამ მას უნდა მენჯო არამატერიალური კულტურული ძეგლი სტატუსი ფაქტობრივად ამ მთელ ამ ოსლიან საქმიანობას მენჯო ეს საჩვენებლად უნდა კონდეს ევროპაში გაქონდეს ევროპაში და სოფლიოში რომ აი ჩვენ ამ ისტორიის ამ წერლობის პატრონები ვართ და ჩვენ ყველაფერს უბრალოდ მოუარეთ იგი რა ქვია საერთო აკადემია გამოყარეს ინსტიტუტი მოშალეს დაშალეს ყველა ინსტიტუტი ფაქტობრივად წერილთა კავშირში დაშალეს იქ უნივერსიტეტში პროფესორები გამოყარეს გარეთ და ხლა გიხდება ხელმეორე და ამის ყველაფრის შეტყიალება და ახლა დაბრუნება. ამიტომ ვფიქრობ რომ ხელისუფლება ამ მიმართულებით უნდა გააკეთოს აუცილებლად ბევრი რამე კიდევ რომ ჩვენ სწორ კალაპოტზე დავაყენოთ ერი, სწორი მიმართულება მივცეთ ჩვენს მოსახლეობას, ცხოვრების და აზროვნების და სასწავლებლები, მაღლესები, ეს ყველაფერი ყველაფერი თავის თავზე დადგება ყველაფერი, იმიტომ რომ სხვა და შეიძლება და ახლა შეპირებული არიან ახლა ნახოთ რა იქნება სამომავლოდ, რომ ჩვენ იქ აუცილებლად თხოვოთ რომ წერალთა კავშირში მოგვეცეს რამდენიმე ოთახი მაინც, რომ ეს უბრალოდ ეს სამართლიანობა აღდგეს, ეს იყო ჩვენ ბალანსზე წერალთა კავშირის, ეს იყო კერძო ხალხის ჩუქარიეს და ნაციონალებს არაფერი უფლება არ ქონათ, პარკ ჩვენ გამოვეყარეთ გარდა და თავის ნაციონალურ შეეყანათ შიგნით. ნაციონალური იდეოლოგიის თქვათ ახალგაზრდები მემათან არაფერს აცინავდნენ გვარავთ, მაგრამ უბრალოდ არის ეს პარტიული ხაზიც გამტარებელი იყო სახლი რამდენიმე ხნის განმავლობაში და ახლა ყოველ შემთხვევაში ჩვენ ეს მოსაწესრიგებელია აუცილებლად. მე არავის იქ ვინც არის, ვინც მიიყვანა იქ მათთან საკუთო პირადულად, ვინც იქ არის მათთან, მე არაფერს ისემ ხელს არ მიშინამ, როცა ღონისძიება აქვს, მეხმარებიან და მართოთი ღონისძიება წელთან სახში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს თვითონ ეს ფაქტი იყო ძალიან ფაშისტური და ეს იყო ასე ვთქვათ ველური ფაქტი, როცა წერილთა მწერლები გამოყარეს წელთა კავშირის ხალხი გამოყარეს გა ეს რა ქვია ანა კალანდაძე, თამაშ ჭილაძე, ოთარ ჭილაძე, ესენ სასამართლოს ამ სახლის გაყიდვა უნდათ ნაციონალურ ხარა ჩვენი გავატეხეთ ერთი ამბავი სასამართლოზე რეზოჩხეიძეც და ესენ ჩართული იყვნენ უზა ხელმოწერები კეთდა სასამართლო მიმდინარეობდა მე აღარ გაყიდეს ამ სასამართლოზე რომ ისაქენ ჩვენ და უბრალოდ მოხდა ის რომ აი გადასცეს მე რემა და ჩვენ გვითხეს რომ თქვენ იქ შეშუცკება არ აქვს და ჩვენ ვებრძოდით იმას სააკაშვილის იდეოლოგიას და 2003 წელს ჩემი სტატია დაიბეჭდა ჟვანიარის პარლამენტის თავმჯდომარე რეფორმატორთა ერთი ჯგუფი ანუ შეთქმულება საქართველოს წინააღმდეგ ფილტერდო საქართველოს ეს წერილი აი აქედან უკვე ჩვენ იქ დაპირისპირებული ვიყავით ისე მოსულები არ იყვნენ ჯერ აქვე ეს ჯგუფი არ იყო მოსული მაგრამ ეს რეფორმატორი ჯგუფ მოდიოდა რომელსაც ისეთ რა იდეოლოგია მოჰქონდა მათ. ეს წერილი დაიბეჭდა ამის შემდეგ თამაშზე ცვიოზე წერდა ამ წერილი ტერტულ საქართველოს და მათ შურიზიეს ჩვენზე. წერილთა კავშირზე ისე შურეთ განას თამაშზე იყო თქვა თავმჯდომარე და ლიტერატურული გაზეთის რედაქტორი და ფაქტობრივად გამოვიდა ისე რომ ჩვენ გამოყარეს გარეთ და მე ფიქრობ ეს არის დროებითი მოვლენა თანათავი დაიწმინდება ყველაფერი ყველაფერი კარად იქნება და შეიძლება საქართველოს მიასწრო. რა თქმა უნდა ვერც ვაქნას ყველაფერი ასე იყოს. ბატონო ბაღათერ, ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება. მინდა დასასრულამდე ერთი ლექსი კიდევ თუ შეიძლება წავიკითხოთ და დავემშვიდობოთ ჩვენს ტელემაყურებელს. ახლა ხომ არ ალექს, ახლა. დია. შემოდგომის ერთ ლირიკულ ლექსს დია, დია. ეს არის ეტიუდი. მილეული მზებრ წინავს ცის თაღზე, სივრცეს აცვია ნისლის არილი. და შემოდგომის დაცლილი ბაღი დგას გაძარცული დედოფალივით გვანან ხეები ხელებ აშვერილ მლოცველებს ქცეულს უცხო დარდებათ და მოსდებიან ჭალებს შაშვები საღმოს ბინდის შესამატებლად და ზდუმს მინდორი სად მოსისინე ქარი ბინოდროს ახლა მარტოდენ და სადაც მხოლოდ თივის ზვინები უკვე შეცილნულ მიწას ათბობენ მილეული მზებრ წინავს ცის თავზე სივრცეს აცვია ნისლის არილი და შემოდგომის დაცლილი ბაღი დგას გაძარცული დედოფალით. უღრმესი მადლობა, აი ასეთ მოკლედ ლირიულ ნოტაზე დავასრულეთ ჩვენი გადაცემა. შეგახსენებთ ჩემი მაინც და მაინც აი სილამაზე და სიყვარული გადაგვარჩენს აუცილებლად ბატონო ბაღათერ. აი ესეთი ლექსების პატრონი ქვეყანა და აი ისეთი ადამიანების პატრონი ქვეყანა, რომლებიც ამნაირ ლექსებს წერენ, არ შეიძლება რომ არ გადარჩეს და სხვა სხვა გამოსავალი არ აქვს. დიდი მადლობა. შეგახსენებთ ტელევიზია ქართულს და ზამადებს. შეგახსენებთ რომ ჩემი სტუმარი გახდათ წერალთა კავშირის თავმჯდომარე პოეტი ბატონი ბაღათერ არაბული. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ჩანდებოდეთ.